Mogli sa ale byť hlas v runde by Zombieland is mesame epizódy tais Trevor Sadgar bi sarvici mara როგორც გახსოვთ ჩემ სახლთან დავაყენე რო ედა რა ჯამოგლე ჩემი ოჯახისთვის რა რო კარგად ყოფილიყვნენ ისინი და ზომბებს არ შეეხცია ჩემ სახლში მარა გაიქცა ბიჭო ტრევორი გაიქცა რატო შეეშინდა ეს ძალიან ამ ზომბების არ ვიცი მარა მე მგონი ერთი წამი მაინც უნდა გადავამოწმო ხა მე თავიდან ტრევორს დავედევნე მარა ეს ისე გარბის კარიჩე ვეღარ დავეწევი ამიტომ ჩემ სახლში შევალ და ნახავ ახლა როგორი მდგომარეობაა რა ხო და როგორც წინა ეპიზოდში თქვი დღევანდელ ვიდეოში უნდა გადავიდეთ ელექტროსადგურთან და იქ უნდა შევაკეთოთ მოკლედ ელექტროენერგია რო ოპერაცია ჩაუდარონ ჩვენს ძმა და მეგობარს და როგორმე გადაარჩინონ რა სიკვდილს ესე რომ დავხოცოთ ესეც უნდა მოუკლათ და მე მგონი აქ მეორე რაუნდიც ძალიან მალე დაიწყება ჯერჯერობით პირველ რაუნდზე ვართ და ზომბების ნაგადი არცო ისე დიდი იქნება და ფული გვაქვს 15809 გაჩვენეთ ახლა უნდა გავაკეთოთ აი აქედან შეიძლება რომ ვიდოთ სიცოცხლე რაც რა თქმა უნდა გვჭირდება მაგრამ არ მინდა იდეაში ამ ფულის დახარჯვა სიცოცხლეში იმიტომ რომ ნენელა მომემატება რა თავისით მაინც სად არიანება ჩვენიანები ხო ჩვენიანები არ ჩანან გაიქცნენ ვითომ ეხლა მაიკლის ოჯახის წევრებიც ვითომ ვა საინტერესოა ოკეი მოდი წავიღოთ ეხლა მანქანა და მანქანაზე კიდე ასევე შეგვიძლია რომ დამატებითი დამცავი რაღაცები ბარიკადები გავუკეთოთ რა მოკლედ რაც ღირს 22000 ნახეთ მე კიდე მაქვს 15809 ჯერჯერობით მაგრამ ისეთი მანქანა უნდა ავარჩიო რომელიც დიდი ხანი მეყოლება რა თუ შეიძლება გაუჩინანდეს ეს მანქანა როცა ახალი ლეველი დაიწყება რა ზომბების შემოსევის ეს ჩვეულებრივი ადამიანები არიან რომლებიც ცდილობენ ასევე რომ გადარჩნენ ოკეი წავედით ახლა ჩვენ მაგრამ მოდი ბარიმ ეს მეორე ლეველი რო დავიწყოთ ჩვენ ზომბების რა იარაღები მოქვს ნუ ორი იარაღი მოქვს და ტყვიები ძალიან ცოტა მეორე ნაკადი რო დავიწყოთ ზომბების ახალი იარაღს ავიღებთ მე მგონი სად არიანება რა შეიძლება მეტი ზომბი უნდა მოვკლათ რა ეგეთი თემა არის არა ნუ ჯერჯერობით არ ჩანან გაი წავედით გავაგრძელოთ ახლა ჩვენი მისია და გადავიდეთ უდაბნოში სადაც არის ერთ-ერთი ელექტროსადგური და ასევე ციხეში უნდა შევიდეთ კიდე უნდა ვნახოთ ავტომატები და რაღაცები თუ არის კიდე დარჩენილი ნახოთ კიდე თავები უნდა წავაგდებინოთ ერთი ეს ზომბი მეორე ეს მოკვდება აჰა ინტერმისია აი ესეთი ხმა როცა იქნება ანუ დასრულდა პირველი დონე აი ფული დააგდო ამან გავიღოთ $2000 დაგვემატა და ხო ქვემოთ არის ციფრები ნახეთ როცა ჩამოვა ხა ეს ერთზე დაიწყება ახალი ეტაპი ზომბილენდის სადახართ აბა ზომბებო ბიჭო ბევრნი არიან ძალიან ძმაო ეგრე არ შეიძლება აი ახალი იარაღიც რა ვიღეთ აბა მიკრო SMG დავითრიეთ მეორე რაუნდი არის ახლა ეს შემოსევის და ტყვიები რა თქმა უნდა აქაც ცოტა გვაქვს აი ყველა ამ ზომს თუ მოვკლავ ახლა მე კიდე ახალი იარაღს დავითრიე მე მგონი ესეც კიდე ფული ავიღეთ და ხო აი ეს იარაღი არის ძალიან მაგარი ერთი ტყვი შეიძლება რომ ორი ზომბი მოვკლათ აი ესე უკნიდან არ მომებაროს ახლა სამი ზომბი თორე გავგიჟდები იმენა კიდე ორი ზომბი დავაგდეთ ერთი ტყვით და ზუსტად აი ესეთი ხერხებით უნდა მოვკლათ ესენი რა რომ ტყვიები დაიზოგოს აი ფულები ნახეთ რამდენი დაყარეს ბიჭო აი ეს აია კიდე ერთი ზომბი არის აქ ხო მოდი ამას ისოლედი და მოესროლო ჩობია აა კიდე ახალი დონე დაიწყო როგორ ჩანს მესამე ლეველთან ძალიან ახლოს ვართ აი ფული მე შევაგრო 30000 მაქვს ბიჭო აი ხა ნახეთ 7 წამში 6 წამში რამდენი ზომბი გაჩნდება აქ დაველოდოთ ბარემ დავაი მიდით აბა აჰა შეივსო იმენა ძალიან ბევრი ზომბი გაიჩითა
აი ამ ზომბებს გავიქცეთ ახლა ჩვენ რა თქმა უნდა წავედით უდაბნოში. გადმოვედით და ნახეთ ციხეს სანუ არ ახლა მე ძალიან ახლოს და ხო ერთი რაღაცის მომინდო და მეგობრებო თუ გინდათ რა შეიძლება ხშირ-ხშირა დაიდოს აი ზომბილენდის ეპიზოდები და ლაიქეთ აუცილებლად ეს ვიდეო და ჩემი არხი თუ არა გაქვთ გამოწერილი გამოიწერეთ აუცილებლად დამეხმარეთ რომ რა შეიძლება მალე ავიდეთ 60,000 გამომწერზე რაც რა თქმა უნდა ძალიან მარტივად შეგვილია თქვენი დახმარებით ვისაც არა გაქვთ ჩემი არხი გამოწერილი ჯერ კიდევ ქვემოთ წითელ subscribe-ს დააჯერეთ აუცილებლად აჰა ნუ რამდენი ზომბია ბიჭო შიგნითაც ნახეთ და მჭირდება მცველები ახლა მე აქ რა შეიძლება ბევრი მცველი უნდა ვიპოვოთ რომ იარაღები წავართოთ მარა აქ როგორ შევიდი აბა კარი არ არის სადმე გარეთ ისეთი კოშკი უნდა ვიპოვო ახლა სათვალთვალო სადაც კარი იქნება გარედან რომ შიგნით შევიბაროთ შემდეგ დავაი ნუ რაღაცას მოძებნი ახლა და შევიდეთ კაი ეს მაგარ აქ დავაგანოთ და ტყვიები აბა ო ტყვიები მოგს ცოტა ამიტომ მოდი ტყვიები ვიგილოთ ახლა ჩვენ 10000 დავხარჯოთ აი ეს всё 10000 დავხარჯეთ რამდენი მოგს აბა 170 ა ამისთვის ვიყიდე ხა მე ტყვიები მხოლოდ აუ მეთქი ამისთვისაც მომივათქო აი აჰა ჯანდაბას კიდე ვიდებითო არა მეტი ტყვიის ყიდვის უფლება არ მაქვს მეგონი მაშინ ჯობია რომ სიცოცხლე ვიყიდოთ აი ეს შევისოთ ბოლომდე აი ჯობია რომ ეხა მოდი ჩვენ შევიდეთ პირდაპირ აი იქიდან უნდა იყოს შესასვლელი ეხა თუ არ მეშლება და ესე HP ხო ვიყიდე კაცო სად გაუჩინარდა აჰა კიდე ერთხელ ვიყიდოთ და მე მგონი ის SMG აღარ მაქვს თუ არ მეშლება ესენი რამდენი არიან ბიჭო და პოლიციის მანქანა იყო მე მგონი რომელიც გაიქცა ეხა ძალიან ბევრი ადამიანი არის აქედან ნაცნობი რა უამრავი ადამიანი არის აქედან ნაცნობი ეს ვაფშე მხდელი გაეძრო აგერ ზომბი კიდე ოკეი წავედით ახლა ვაგრძელებ ჩვენ შიგნით შევიდეთ და არა ბიჭო რა შიგნით შევიდე кейსები უნდა ავიღოთ ფული დავტოვე ფული სატოვება კიდე აქ არ შეიძლება აი ეს всё აი იქ რაღაც ვარდება ნახეთ ოკეი ეს ორი კაცი ერთად გავაგოროთ ეს კიდე ერთი ზომბიო აქ და ნახვთობა რა მომივა ვა ცეცხლის ტყვიებიო ერთი წამი ახლა მე რაც მჭირდება არის აუ რა ვიყიდე ჩემი კაი რა რამდენი მომემატა 155-იო ვა მოდი კიდე ერთი ვიყიდოთ 10000-ად დავაი დავითრიოთ ამ ეპიზოდის ტყვიები ა ეს როგორი ტყვიებია ნახეთ ბიჭო რა მაგარი რამეა ვა ეს არ ვიცოდი აი ხო ძალიან გამარტივდება, მაგრამ ერთი წამი всё გამივიდა. ამ ტყვიების ძრო როგორ ჩანს, ამ წუხაროდ ეგრეა. მაგრამ ბევრად უფრო მეტი, ისე ვქვია, ფული მემატება ეხა და აუ მეოთხე ლეველი დაიწყო. მეოთხე ლეველი ჩვენ არ გვაწოვს ეხა არანაირად. აჰა, всё, აქამდე შემოვედით. ვა, პოლიციელებიც გამოჩნდნენ. აი ეს დაგერხევათ, იცოდეთ ყველას ეხა. მეოთხე რაუნდი დაიწყო, ხო? აზარი არა. მეოთხე რაუნდიც დავიწყეთ და მე ხო ავტომატია ვიღერთი არა? ბიჭო, რამდენი ტყვია მაქვს? სიო დაერხა ზომბებს. ძალიან ბევრი ტყვია ავიღე და ეს პოლიციელები უნდა ვიპოვო, რაც შეიძლება ბევრი ეხა მე აქ, თორე. სი არ გამოვა არაფერი, ბიჭო, რამდენი ზომბი დამდევს. საიდან შევიდე? საიდანღაც უნდა შევიდეთ. კიდე გაიროს ავტომატი დავახი ეხა პოლიციელებს ეს რა შვება გენიოსო ასაკეთებ გადმოაბა ამ მანქანას ეხლა მე წავიყვან თქვენის ნებართვით და ზომბებს გავიტანთ აი ესე როგორმე შიგნითაც უნდა შევიდეთ აი ესე აჰა. აჰა, გაი, შიგნით შემოვედი ახლა და.
სად არის ანუ მცველები? მცველები უნდა ვიპოვოთ ხა? ეგ არის ჩემი მისია. ჯერჯერობით აქ მეტი აქ. არანაირი საქმე არ მაქვს, აი ზემოთაც უნდა ავიდეთ, როგორ არ მაქვს. ხუთი ჩამოვარდა. ეს მაგანა სევაროლოდ გაქრება ხა, მაგრამ ეგ არაფერი. წავედით მაღლა და მეოთხე რაუნდზე ვარ ბიჭო, წარმოიდგინეთ ხა. უფრო მეტი რაუნდი. რო დაემატება აქ რამდენი ზომბი იქნება. ლიმონგები ავიღეთ. ცუდი არა. აი, მცველები ვიპოვე. მცველები ვიპოვეთ. წავედით. ვარა, ვაფშე არა ვიღებ ეხა მე ამ ავტომატებს. მოდით აქ. ე. თავში არ ხვდება. სიო, ახალი ავტომატები ჩემია. აი ახლა უკვე შემიძლია რომ წავიდე და ელექტროენერგიაც აღვადგინო. ავიღე კიდე რამე ავტომატი ვითომ? აქ არაფერია. აი აქ ამიღია რაღაცა. ხო, ინჩესტერი ავიღეთ ოღონდ. აა უფრო მძლავრი რა. ოღონდ შედარებით ნელა ისვრის ახლა ეს და. აი რაც არის ეგ არის რა. გადავიდეთ ახლა ელექტროსადგურზე. მოვედით თითქმის მეგობრებო აი ამ ელექტროსადგურთან. ეს ზომბები სად არიან აბა? იდი სიამოვნებით გავიყოლებდი ახლა ამათ. მოდი ამისათვის ახლა ჩვენ კიდე ტყვიები ვიღებთ 17500-იო. გაძვირებულა კაცო. კალაშას ტყვიებით ან როგორ ნახეთ. ანუ როგორც ჩანს ყველა იარაღზე განსხვავებული ფასი აქვს ამ ტყვიებს და მაგი დაიღო. იქ თავიდან 12000 რო ეძერა და შემდეგ 10. აჰა. ორი კაცი ამით არ გუდება როგორც ჩანს, კაი. რომელი იარაღიც არის შედარებით უფრო მეტი ტყვია? იმითი დავცოთ ახლა ამათ. ვაი მე ჩემია მაგინა რამ შემჭამა ახლა. როგორ დარბიან ხეთ? აჰა. გაგიხიეთ თუ არა თავები? იმას ვერ გავარტყინა ხეთ. მოგდი რა. ნენგონი მეოთხე მისიას დაიწყება ახლა. აი ამას რომ მოკლავ. კი. დაიწყო მეგობრებო მეოთხე კი არა და მეხუთე რაუნდი იწყება. ზომბები შემოსების მეხუთე რაუნდი. კაი, აქ უნდა შევიდეთ და ელექტროენერგია აღვადგინოთ როგორმე. ძაბვა არის შიგნით. რაცა ძალიან მაღალი. აქედანაც ისმის დაჟე. მოიცად ერთ წამი. სად არიან აბა ესენი? ბიჭო, ბევრი მოდიხართ ეხა თქვენ ძალიან. ძალიან ბევრი მოდიხართ. გავიგეცი. რამდენი ზომბია ბიჭო, აქ როგორ შევიდე? კარი არა აქვს ახეთ. უნდა ავაფეთ ხო ეხა მაინც და მაინც. აჰა, კაი, ნახტობა. ეგრე რა. ეხლა ამათ გაექეცია კიდე. აი ესე. აქ რაღაცები უნდა ვიჩალიჩო აი ამ კაბინაში და შემდეგ უნდა გავიდეთ, მაგრამ აქ მარტო მე არავინ არ დამდოვებს ახლა, ამიტომ ჯერ ესენი დავხოცოთ. შიშველი ზომბები სად იყვნენ? იმენა მართლა ზომბილენდი არის, აი რო იწება რა ფილმი და შიშველი ზომბები რო დარბიან იქით-აქით. ესენი გაუჩინარდნენ. ხო, ნუ ალბათ სხვა ადგილას დასპაუნდებიან ახლა, ხო კი? აი ნუ სანამ ესენი მოვლენ ახლა. აჰა, მოვიდა უკვე. კარი იქ არის ბიჭო? მე რაღაცები ავაფეთქი აქ და კარი იქვე ყოფილა. კაი, მივხედავ აქა უროასაც წავედით. ესე წავიღოთ. დაუბრუნდი როგორც იქნა ქალაქში და მეორე იმაში არის შენი ფრანგლინი განმოყვანილი თურმე. მეორე ბაზაში რა კაროჩე. ხოდა ეს ზომბები სად არიან ახლა? ჯერჯერობით არ ვიცი. მეხუთე რაუნდზე ვართ ისევ. აუ, საღაცა არის დროპი ჩამოგდებული და გაუქმდება 14-13 წამშიო. აი ჯანდაბას. წავედით ახლა და იმედია ელექტროენერგია აღვადგინეთ ახლა და პრობლემა აღარ იქნება უკვე. როგორი მდგომარეობაა გავიგოთ.
მანქანაზე მინდა ბიჭო, კიდე რაღაცების დამაგრება რა, მაინტერესებს როგორი იქნება. და სად არიან აბა ეს ზომბები რომ დავხოცო ახლა? მე სანაირად ფულს ვერ შევაგროვებთ. აი, ჯერ მოდი აქ შევიდეთ. ერთ ზომს წავაწყვიდეთ ახლა თავი. აუ, აქ იმენა ვერტფრენია ჩამოგდებული ნახეთ და როგორი საშინელი ამბავია. აქ ვინ არის აბა? მე მგონი ძალიან ბევრი ზომბი არის აქ. არეულობა მაგარი ამ ბაზაში. არა და ესე არ უნდა ყოფილიყო. ოკეი, ველაფერს გამოვასწორებთ. მე მგონი შენც მოგდები ჯიგარო კი ბატონო, იმიტომ რომ ავტომატები მჭირდება, რა გავაკეთო ახლა. ეს სადგარბიან ესენი. ოჩაი დაგვრით ყველა საღაცა გარბის, როგორც ჩანს. აკაურობა აიღეს რა ზომბებმა, თორე სხვანაირად არ გაიქცეოდნენ ესენი, იმიტომ რომ ძალიან დიდი ბაზა ჰქონდათ თან გაკეთებული და რა ვიცი აბა, ეს ზომბებიც აღარ ჩანან. ეს რა არის? მეთქი ვიღაცა გაიჩიდა თქო და ა დავაი დანარჩენი მისად ახართ აბა. ოპა, აიაქ მაგრა დაიძაბება ახლა ყველაფერი. სამწუხარო ჩვენც მოგვდები ჯიგარო, იმენა სალტო გააკეთა ტიპმა, რადგან აქ ყველაფერი უკვე ძალიან ცუდ დღეში არის როგორც ჩანს. ყველა გარბის. აი ეს არ გარბის, ამიტომ დავდოვოთ. მანქანაც არის და ეს დადის თვითონ. ოპა, აი ამ მანქანით წავიყვან ფრანგლინს აქიდან მე. სადუთ აბა, თუ გაივლის. დადის ბიჭო. სამხედრო მანქანა გავაძრეთ, ძალიან მაგარი. ოკეი, წავედით. ფრანგლინის ზებნა გავაგრძელოთ, ეხლა საღაცა აქ უნდა ყავდეთ. სად იქნება ეხლა გაიგე შენ? ესენი სად გარბიან და თან როგორ გარბიან? კიდე ორი კაცი გავაგორეთ. აუ, იქით ამ მხარეს არის რაღაცა საშინელი ყვირილი და ერთი ამბავი. სეორა ეს ბაზაც განადგურებული არის როგორც ხედავთ, მაგრამ ფრანგლინი ჯერ კიდე ვერ ვიპოვე. აბა, კიდე ძალიან ბევრი მკვდარი ჯარისკაცია ნახეთ. მე მგონი ფრანკლინმა მოკლა ესენი და გაიქცა აქედან ვითომ. მე ეს ტყვეები კი შევაგროვე ხა ბლომად, მარა უეჭველი ფრანკლინის ნაჩარი ჩარია. ეგ გააკეთებდა ეხა აქ ყველაფერს. მარა ის სად იყო ეგ ადგილი მაინტერესებს რა, და რაუნდი მეექვსე რო დავიწყოთ ბარემ. ნუ ვერაფერი ვერ ვიპოვო. აი აქაც გადავქექე ეხა ყველაფერი, მარა ვერაფერს ვერ ვამჩნევ. როგორც ჩანს ბანაკი აქ ჰქონდათ აქ გაკეთებული, მაგრამ ჯარისკაცებიც გაიქცნენ ნახეთ, ყველა გაიქცა აბსოლუტურად. კიდე დროპი, აი დროპი, დროპი, დროპი დავითრიოთ ეხა ჩვენ ჯობია. დავაი რა ვიღე აბა. აა, ასაფეთქებელი ტყვიებიო. ეს როგორ უნდა გამოვიგონო ჯერ არ ვიცი, მაგრამ მოდი აი ამ მანქანით წავიდეთ. არა, უკვე უნდა გამოვიღენო, თორე აზრი არ აქვს. აა, გაარტყავ თუ არა აფეთქებს ნებისმიერ რაღაცას როგორ ჩანს, ხო? აი ამის დროც გამივიდა და მოდი ამ პატარა ტანკით წავიდეთ ახლა ჩვენ და ფრანკლინი უნდა ვიპოვოთ რა. ერთი წამით გამიშვით ახლა ჯიგრებო აქიდან, ვარ გინდათ რომ თქვენც დაიხოცოთ. აი ეს გავედით ძიო, ტრანსპორტი დავითრიეთ, თან ძალიან მაგარი. აი ესე. აი ერთადერთ რაღაცას ვიყიდი ახლა, ზომბები არ ჩანან. არ ვიცი რატო. აი ამ რაღაცას ვიყიდი, არ ვიცი 10000 იყრის, მაგრამ დავხარჯოთ. რა არის აბა? ვაიმე? ბომბი დამეცემა? ოხ, ჩემი ბომბი დამეცა ბიჭო. აი ამას მაინც რა უნდათ ეხა? აჰა, მოისვენეთ ეხა. სიო,
ესენს დაუბრიდეთ. Ну, моглед мეგობრებო, დღევანდელობის დასაიაკ დაასრულებ, როგორც ნახეთ, ელექტროენერგია აღვადგინეთ, მაგრამ სამწუხაროდ ფრანკლინი დაიკარგა და აი ზომბები გამოსცენ. მოდი bari მამაცაც დაახოცავ ახლა გადაული თავზე ყველას. აი ესე. ესენი სატყოფილიდან და თან რამდენი ნახეთ. აი და აბა ავტომატი. აჰა. იწება მეექვსე რაუნდი, მაინდარესებს როცა რამდენი ზომბი გამოჩნდება და შემდეგ დავასრულოთ დღევანდელი ეპიზოდიც. თუ მოგეწონათ მეგობრებო, ეს ვიდეო აუცილებლად ალაიქეთ. როგორც შეიძლება მალე გამოვიდეს შემდეგი ეპიზოდი, სადაც ფრანკლინის ძებნას დაუთმობთ თელს ვიდეოს. რა არა ჩემი არხიც გამოიწერეთ თუ არ აგავთ გამოწერილი ჯერ კიდევ. აი ზომბებიც. აჰა, რამდენი არიან ნახეთ. ხოდა მაშინ აი ამას ჩამოგიგდებთ ახლა მე თქვენ. აი ესე. კიდე ერთი ლიმონი გააქტავაგდოთ. კიდე ერთი ამოფეთქეთ. აჰა. ბიჭო რამდენი არიან? ეგ არის რა. $1000 იმენა ჩავიჯიბეთ და თან რამდენი ფულები დაიღარა კიდე ნახეთ. მოკლედ ნახვამდის და მომავალ შეხვედრამდე.